დღეს გავტესტავთ ძალიან საინტერესო დევაისს. ულამაზესი, აბსოლუტურად ყველას მოგეწონება. კვანტური არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიოების გარეშე. დღევანდელი ჩვენი სტუმარია Pixoo 64. როგორც იქნა ჩამოვიდა დიდი ხანი ველოდი ამ დევაისის ჩამოსვლას, თქვენს წინაშეა DIVOOM Pixoo 64. ესაც ჩვენი Pixoo 64. ეს არის ჩვეულებრივი ეკრანი, რომელიც ესე ვთქვათ, გაჩვენებს ყველაფერს პიქსელებად. ანუ Minecraft-ის მოყვარულებს და საერთოდ გეიმერებს ძალიან მოგეწონება. ისე მხოლოდ გეიმერებისთვის არ არის შეზღუდული და ამას აგიხსნით რატო და როგორ. თუ დავაკვირდებით, წინიდან მხოლოდ ერთადერთი ესეთი პანელი გვაქვს, ჩვეულებრივი ეკრანია, რომელზეც წინ აბსოლუტურად არაფერი აქვს, უკან აქვს უამრავი ფუნქციონალი და საკიდი. პირველი საკიდი არის ეს, დავაკვირდით, ერთი საკიდი, მეორე საკიდი. აქ ქვემოთ აქვს SD კარტის შესაერთებელი, რომელსაც აგიხსნით რისთვის სჭირდება და აქაც უამრავი საკიდები. ყველა მხრიდან. თუ დააკვირდებით, აქ აქვს USB. მისაყუდებელს რაც შეეხება. აი აქ უკან დამალულია ესეთი ფეხი, რომელსაც აქ ესე შეაცმენ და ასრულებს ფეხის დანიშნულებას. ჩემ შემთხვევაში მე პირდაპირ power bank-ზე შევაერთებ, იმიტომ რომ ჩვეულებრივად USB Type-C აქვს უკან შესაერთებელი და მოდით ჩავხტოთ ჩვენი Pixoo. სხვათა შორის DIVOOM-ის დევაისები ძალიან მომწონს. ეს არის კიდევ ერთი DIVOOM-ის დევაისი, რომელიც სპიკერია, ამ წუთას დამჯდარია, დატენო დამავიწყდა, მაგრამ ძალიან ლამაზი დინამიკია, ანუ ტელევიზორის ესეთი ვიზუალი აქვს, რეტრო ტელევიზორს გავს, ბასები სხვათა შორის ძალიან მაგარი აქვს და აქაც ზუსტად იგივენაირად pixel art-ია. ჩვეულებრივად ისევე როგორც აქ. როგორც ხედავთ, უკავშირდება Wi-Fi-ს, ანუ შენი ტელეფონიც და ეს დევაისიც ერთი და იგივე Wi-Fi-ზე დასვა და აი გამოვიდა ჩვენი ეკრანი. ამჟამად თუ დააკვირდებით, ჩვენს DIVOOM Pixoo-ს გამოტანილი აქვს ჩემი არხის ნახვები, საერთო ჯამში აქ თუ დააკვირდებით წერია ჩემი არხის სახელი, იმიტომ რომ უკვე მივაბი, გადავაბი ჩემი არხი, ქვევით გვაქვს საათი, გამომწერების რაოდენობა სადღაც, არ ვიცი, ხო, აი აქ იწერება ენაცვლება რიგრიგობით გამომწერების რაოდენობა და საერთო ვიუები ჩემ არხზე. DIVOOM-ს აქვს თავისივე აპლიკაცია, აი ეს. შევიდეთ აპლიკაციაზე. ეს აპლიკაცია მე უკვე ჩამოწერილი მაქვს, არ მჭირდება დაუნლოუდი, გავხსნათ პირდაპირ და როგორც ხედავთ, დააკვირდებით, აქ გვაქვს ასობით და ათასობით გამზადებული ვიჯეტები, რომელიც შეგიძლიათ პირდაპირ დააჭიროთ და გამოიყენოთ. გეიმერებს, რომლებსაც აქვთ YouTube არხი, რომლებსაც აქვთ Twitch-ის არხი, აი შეგიძლიათ გადაერთოთ Twitch-ზე, მიაბათ თქვენი არხი, დაგიწერთ იქ ავტომატურად live რეჟიმში იწერება აბსოლუტურად გამომწერებიც, აი ითვირთება ზუსტად. ჩემ შემთხვევაში Twitch-ი არ მაქვს მიბმული და შესაბამისად არც არაფერი არ მიწერია. საათები შეგიძლია დაერჩიოთ, ამ ჩვენს ეკრანს დავკიდეთ კედელზე და სიგნალში დამიჯერეთ ძალიან ალამაზებს ყველა. SD კარტის შესარჩევი უკნიდან, რა თქმა უნდა, თავისი SD კარტა უკვე მოყვება, არ გიწევს ახლიდან ყიდვა, არც არაფრის საერთოდ. SD კარტის შესარჩევი იმისთვის აქვს, რომ ეს აპლიკაციები და ეს აპლეტები ჩაიტვირთოს აი ამ ჩვენს ეკრანში. ეს არის ჩვენი საათი, ფეხბურთის მოყვარულებსაც მოგეწონებათ, იმიტომ რომ ძალიან უნივერსალურია სხვათა შორის ეს დევაისი და აბსოლუტურად ყველას გამოგაგება. შეგვიძლია გადავერთოთ აი აქ, შემდეგზე და აქ გვაქვს უამრავი და ძალიან ბევრი ფუნქციონალი. შეგვიძლია როგორც ხელით დავწეროთ, აი ესე, რასაც დავწერთ, პირდაპირ ხატავს, აი ესე, შეხედეთ. გავუსვათ აი ესე ფაზი. ხაც და ლაივში იხატება ესეც. მივცეთ რაღაც ტაიმერი, დაყენდება და დაითვლება 10-ვა. ეს ფუნქციონალიც გვაქვს, შეგვიძლია დავასტოპოთ. აქეთ გვაქვს მთელი მარკეტი აბსოლუტურად ამ აპლიკაციების და GIF ანიმაციების. შეგიძლია აირჩიო აბსოლუტურად ნებისმიერ GIF ანიმაცია, გააჩერო ხელი, upload to device, დაელოდები და გამოიტანს იმ ანიმაციას, რომელიც აღიქვამს ამ წუთას და გაგილამაზებს აი ესე ვიზუალს.
დაველოდოთ ნახოთ რას თახავს. აი ასევე შეგიძლიათ მისცეთ რამოდენიმე ანიმაცია ერთდროულად, შეგიძლიათ ჩააყენოთ რიგში და ისინი რიგრიგობით აი ესე ნელ-ნელა გამოისახებიან, ესე ვთქვათ, აი ამ ეკრანზე. ავიღოთ, ვთქვათ, ვიჩერი ავირჩიოთ. ნახოთ თუ მოიძებნა. აინტერესებს. მოიძებნა სხვათა შორის და აი ესეც. ვიჩერს რაღაც არ ყავს, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ დაამზადოთ თქვენივე ფაილი, აუტვირთოთ და გაუშვათ. ვიდეო ფაილებსაც იდებს, ან უნდა გადაიყვანოთ GIF ანიმაციაში და ისე ატყუთ. უამრავი არჩევანი, ძალიან ბევრი კასტომიზაცია შეგიძლიათ გააკეთოთ, დაველოდოთ ნელ-ნელა ჩაიტვირთება. აქ გვიხატავს საათსაც, ოპციებში შეგიძლია მიუთითო საათი რამდენ ხანში ერთხელ გამოიტანოს აი ამ ანიმაციებზე, მაგრამ თუ დააკვირდებით პიქსელებში ძალიან ლამაზად ჩანს ყველაფერი. ულამაზესია პიქსელი, ძველი რეტრო სტაილია და პიქსელებში ჩდება აბსოლუტურად ყველაფერი. უსასრულო მარკეტი არ თავდება, უბრალოდ ნებისმიერ GIF ანიმაციის და ნებისმიერ თემაზე შეგიძლიათ მოძებნოთ აბსოლუტურად ნებისმიერ რაღაცა, გააკეთოთ აპლოუდი, ატვირთოთ და გამოიტანოთ თქვენს ეკრანებზე. 1 2 3 გადიდიო კვადრატი. ხო, გადავერთოთ აქ. აქ არის ჩვენი ფავორიტები, აქ თუ დააკვირდებით გვაქვს სანიშნეები და ზუსტად აი ამ გრაფაში ამატებთ თქვენთვის საყვარელ ესე ვთქვათ ანიმაციებს და შეგიძლიათ მისცეთ რიგითობა. მიუთითებთ რომელი რის შემდეგ უნდა ჩაიტვირთოს და ეს უსასრულოდ უბრალოდ გამეორდება წავა და წავა. ეს აპლიკაცია, ეს აპლეტი ვიზომავს noise meter-ია, რომელიც ჩვენი ხმის, ესე ვთქვათ, სიმაღლეს და ინტენსივობას ზომავს დეციბელებში. დავაჭიროთ starts და დაველოდოთ. 1 2 3 აი მაგალითად გაგვისინჯა რამდენი დეციბელი იყო ჩვენი ხმა. ერთადერთი მინუსი, რაც არ მომეწონა ამ დევაისში, ეს არის ის, რომ 5 გიგაგერციან Wi-Fi-ზე არ მუშაობს. მხოლოდ და მხოლოდ შეგიძლიათ გასვათ 2 და 4 გიგაგერციან Wi-Fi-ებზე. სპეციალური მადლობა მინდა მომხდარა არხის დონატებს. დიდი მადლობა ყველას. მე ავაყებით, მომხდებით, მიყვარხართ და მიხარით. მადლობა. რაც შეეხება ხას 150 USD. ლინკი იქნება მითითებული აღწერილობაში, იმ შემთხვევაში თუ მოგეწონათ, თუ მოინდომეთ ამ დევაისის ყიდვა, მიუთითებთ ლინკს აუცილებლად აღწერილობაში. კომენტარებში აუცილებლად დამიწერეთ, მოგეწონათ თუ არა ეს დევაისი, აპირებთ თუ არა ყიდვას, ქვევით ჩაიხედეთ, ლინკი იქნება $150 გალესეთ და ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად. Peace.